მოგესალმებით, მე ვარ პეტრე პარკერი. სადარბაზოში ფაქტის აღების დროს ობობამ მიკბინა და სუპერგმირი გავხდი. გამომყევით. მერი დეიდას მომზადებული საჭმელი საუკეთესოა. მერის რო არ შევეფარებინე, მის სახლში ნაგლად უპატრონო ვიჩითებოდი. სკოლაში ერთი მჩაგრავდა. ობობამ რო მიკბინა მაგის მერე სამჯერ გავადებილე. ახლა აჭარაზე ყოველ დღე მირიცხავს და ეს არის ჩემი ქრაში მარი ჯანიაშვილი. ქლოუზეპში დამამატა გუშინ, ბუნების ფოტოებს ულაიქებ მარტო, მოურინიო. მერი დეიდას მომზადებული საჭმელი საუკეთესოა. მერის რო არ შევეფარებინე, მის სახლში ნაგლად უპატრონო ვიჩითებოდი. აი ჩემი თბილისი მეგობრებო, აქ მიყვარს, აქ მომწონს, აქ მიხარია. კაბუბებერ, იმენა ხელოვანი ხარ, გაიჩითე ხოლმე. დილით ვაიბის ტიკტოკის სქროლვის მერე ცაბაძის ქუჩაზე მევასება, ჰაერში გასეირნება. იმენა დეტოქსია. გობლინაზაურა ჩამოვიდა ქალაქში. აბა დავაყენოთ მძღნერის სუნი ქალაქში. პირველი რას დავეცე? ქალაქს ჩემი დახმარება სჭირდება. პირველი ნაწილი აქ მთავრდება. გაგრძელება თუ გინდა, დაალაიქე ვიდეო და გამოიწერე ვაიბი..